BMG. ეს უნდა გაგაცნოთ კომპანია ისეკო, რომელიც ფოლადის მილებს აწარმოებს. გაზის და წყლის გაყვანილობების პროდუქცია გათვლილია როგორც ადგილობრივი ბაზრისთვის, ისე საექსპორტოდ. ისეკოს მიერ პროდუქტი იწარმოება არა მხოლოდ თანამედროვე მაღალტექნოლოგიური დანადგარებით, არამედ თითოეული პროცესი არის სტანდარტიზებული საერთაშორისო მოთხოვნების გათვალისწინებით. უზრუნველყოფილი სტანდარტიზატვის ISO სერტიფიკატი მნიშვნელოვანი და აუცილებელი კომპონენტია. მის დირექტორთან, ისეკოს დირექტორთან თამაშ ჯალიაშვილთან გავაგრძელებთ საუბარს და სწორედ ამ სერტიფიკატისათვის გავლილ გზას და თავად კომპანიის შესახებ ის გაგვაცნობთ ძალიან საინტერესო ინფორმაციას. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. ჯერ ისეკოს შესახებ მოგვიყევით, მე თავში მხოლოდ მცირე ნაწილი ვახსენე, რას წარმოადგენს ეს კომპანია. ჩვენი კომპანია არის მილების ერთ-ერთი მწარმოებელია მილებისა დღესდღეობით საქართველოში ჯერჯერობით. საფუძველი ჩაეყარა 2011 წელს ამ მშენებლობას. ჩვენი პროექტირებით მოხდა დამშენებლობა. შევისწავლეთ სხვადასხვა ქვეყნების ტექნოლოგიები და არჩევანი გავაკეთეთ ევროპულ ტექნოლოგიურ ხაზებზე და საერთოდ დავაკომპლექტეთ ჩვენივე სურვილით სხვადასხვა კვანძები, ანუ გვაქვს სხვადასხვა ქვეყნების აგრეგატები. გავუშვით, როგორც მოახსენეთ, 11 წლის ბოლოს და სულ რამოდენიმე წელიწადია მივიღეთ ISO სერტიფიკაციის სისტემა დავნერგეთ და ახლა შარშან მივიღეთ უკვე 2015 წლის ვერსიაც. რატომ გადაწყვეტთ საერთოდ რომ ISO სერტიფიკატი უნდა აგეღოთ და ევროპული სტანდარტი რატომ აარჩიეთ? რა შესაძქმე? ესე იგი, თვითონ ამის პრედისტორია ISO სერტიფიკაციის სისტემისა არის საკმაოდ საინტერესო. მრეწველობის ინტენსიურმა განვითარებამ მე-20 საუკუნეში, შემდგომ მე-21 საუკუნეში უკვე გლობალიზაციამ სხვა პირობები წაუყენა ხარეს და ასეთ საქონლის ასეთ ინტენსიურმა გადაადგილებამ მსოფლიოში გამოიწვია სანდოობის აუცილებლობა წარმოებლებსა და მოხმარებლებს შორის. და როგორც მოგახსენეთ, ისტორია თვითონ ISO-ს ისტორია არის ასეთი: 1997 წელს გამოვიდა პირველი ვერსია და შემდგომ უკვე ახლა მე-6 ვერსიასთან გვაქვს საქმე. პირველად, ესე იგი, დაახლოებით 20-22 ქვეყნის 300-მდე სპეციალისტი მუშაობდა ამ სტანდარტებზე, რადგანაც საჭირო იყო მიღებულიყო ისეთი უნიკალური და ესეთი დოკუმენტი, რომელიც მოიცავდა ყველაფერს: წარმოებას, დაგეგმვას, წარმოებას, ის ანალიზს, კორექტივებს და ესე იგი ამას როგორც ეძახიან დემინგის ციკლი, მარადიული ეს და არსად არ ჩერდება. განვითარებას განიცდის დროში და ტექნოლოგიების ცვლილება პირიქით სრულყოფს მას. მე მაინტერესებს ეს კითხვა მაქვს, ბანო თომას, როგორ მიმდინარეობ და მიმდინარეობს მუდმივად თან აი ამ ცვლილებების ფონზე ISO-ს დანერგვის პროცესი და თქვენი პარტნიორები ამ შემთხვევაში საქართველოში ISO-სთან დაკავშირებით? ჩვენი პარტნიორები ეს მენეჯმენტის სისტემები, ვისთანაც ერთად მოგვიწია მუშაობა ამ საკითხებზე, ბატონ ელ გულჯამელაძე და TÜV-ს სიუდი, ვისმიერც მოხდა სერტიფიცირება. ჩვენ სხვადასხვა ადრინდელ სადაც მუშაობდიმე 90-იან წლებში დაიწყეთ, ჯერ კიდევ არავის არ ჰქონდა სერტიფიცირება მეტალურგიულ კომბინატში და მაშინ ჰქონდა. ეს რომელი მეტალურგიული კომბინატია? რუსთავის. რუსთავის. დიახ. და სხვადასხვა სერტიფიცირებას პროცესები დაიწყეთ 91 წელს და იქ გერმანიაში მომიწია, ოღონდ იქ TÜV რეინლანდია ეკა კიოლში და მაშინ ესე იგი ჩანსახის სტადიაში იყო ეს თვითონ ეს იდეოლოგია და ამ ფილოსოფიის ჩამოყალიბება ჯერ კიდევ არ იყო და იყო გამოცდების და ასე ვთქვათ ტესტირების რეჟიმის არ დავარქვათ აქ, რადგან თავს იყრის სხვადასხვა ესე იგი დარგები, ამიტომ ხდებოდა ცალცაკი განხილვა ამისი გამოცდა, შემდეგ ეკოლოგია, უსაფრთხოება და ასე შემდეგ და
შემდგომ ეს გაერთიანდა როგორც კარგი დავა. თქვენ რაში გადგებათ, რაში ან რატომ გადაწყვეტეთ რომ არც ისე დიდი ხნის კომპანია არის, ეს საკმაოდ შრომატევადი სამუშაო არის სერტიფიცირების ნაწილი და როდის გადაწყვეტეთ რომ გჭირდებოდეთ აი ეს სერტიფიკატი. მე ვახსენე რომ არამხოლოდ ქართულ ბაზარს ემსახურება ამ შემთხვევაში თქვენი კომპანია და გასული არის ქვეყნის ფარგლებს გარეთაც. ეს იყო მთავარი განმაპირობებელი იმისა რომ აი ეს სერტიფიკატი აგეღოთ და გჭირდებოდათ? ესე იგი გამომდინარე იქიდან რომ მე მქონდა გამოცდილება ამ საკითხებზე მუშაობა ჯერ კიდევ 90-იან წლებში და სპეციალობით მე ჩემი მეორე სპეციალობა პროექტირება, სამრეწველო საწარმოების პროექტირება. ამიტომ თავშივე ჩვენ მქონდა ეს ასე ვთქვათ დაგეგმილი და პროექტირებას და მშენებლობას იყო ისე მორგებული ამას რომ მე ვიცოდით რომ რაღაც მომენტში დადგებოდა ეს საკითხი და აუცილებლად გავაკეთებდი სერტიფიკაციას. ამიტომ მათაურობითაც არც გაგჭირვებია პრედისტორია საშანდე გუშინდელი დევანდელი და ამას მოყვება კიდევ შემდგომ. კაი, ბატონ თამაშ, ძალიან მაინტერესებს ჩვენი საუბრის ბოლოს თვითონ მეტი ისეკოზე ვიცოდეთ, იმიტომ რომ რას გამო რო გამორჩეულია ბაზარზე ეს თქვენს ასე ვთქვათ პროლოგშიც ბრძანეთ. რა თურჩება იგი ჯერჯერობით ერთადერთი ბაზარზე ეს მაინტერესებს და ასევე კომპანიის სამომავლო გეგმები. ესე იგი ბაზარზე უოთ წარმოებელია ერთადერთი თორე ბაზარზე ძალიან ბევრი შემომტანი იმპორტიორი უამრავია ცო. ვისთანაც გვიწევს ჭიდილი ასე ვთქვათ კარგი გაგებით. მაგრამ ეთყობა და ასეც არის ალბათ, იმიტომ საქართველოს პატარა ქვეყანაა მოგესწრებათ 3 მილიონს ნახევარი ადამიანი ცხოვრობს და ის ბაზარი რომელიც შიდა ბაზარი ესე იგი ძალიან ძნელია ამ ბაზარზე შესვლა და სერიოზული წარმოებით ასე ვთქვათ რაიმე ეკონომიკური სარგებლის მიღება. თუ არ გექნა ასე ვთქვათ საექსპორტო პოტენციალი დიდი კომპანია აქ უბრალოდ ვერ იმუშავებს. ეს არის ჩვენი იმპორტის ქვეყანა ვარ და სხვაშორის ჩვენი ეკონომიკის განვითარებაც ერთ-ერთი ფაქტორი რომელიც მოქმედებს ჩემის აზრით რა თქმა უნდა, ეს არის ის რომ სახელმწიფო პატარა, ბაზარი პატარა და სერიოზული დიდი კომპანიები შემოსველი არიან თუ არა 90% საექსპორტო პოტენციალის ასე ვთქვათ, რომ ამუშავება აქვს, ესე იგი აწარმოება აქვს და ყიდი სხვაგან. ეგ ლოგიკა დევს ისეკოში? ექსპორტზე ორიენტირება. რა თქმა უნდა, ექსპორტზე ორიენტირება. ჯერჯერობით ამიერკავკასიის რესპუბლიკები შემდეგ. ყველა მეზობელთან, რუსეთი და ევროპა. და ამას ახერხებს. და ჯერჯერობით არა, მარტო ამიერკავკასია. და ორიენტაცია გვაქვს ევროპაზე. იმიტომ რომ ხარებლები ამ ფოლადის მილების კომპანიები ძირითად შემთხვევაში და რა ტიპის კომპანიები არიან და რომელ ქვეყნებში ხართ ამ დროისათვის წარმოდგენილი? აზერბაიჯანი, სომხეთი. მოძიეთა მოხოლ ჩვენი კონსტრუქციული დანიშნულების ფოლადები. მაგრამ ჩვენ ხლა ჯერჯერობით ესეთ სეგმენტში, მცირე დიამეტრის სეგმენტში ვართ და ვაპირებთ უფრო დიდი დიამეტრის მილების წარმოებას, რომელსაც აქვს ნიშა სხვადასხვა პროექტებზე, მაღალი წნევის ზემოუმუშავე ბუნებრივი აირზე, წყალზე და სხვა რაკვინების მე პროდუქციები, რომელსაც გავატარებთ და იმას უკვე მოეთხოვება სპეციფიური თვისებები ამ იმას რა ქვია ფოლადს. და ამიტომ ის მეორე ეტაპი, რომელიც დიდი ამეთზე გადის, უკვე სავსებით სხვანაირი იქნება, სხვა მოთხოვნებით და ძალიან სერიოზული დანახარჯებით, იმისათვის რომ უზრუნველყო მოხმარებელი გარანტირებული პროდუქციით. ნედლეული შემოტანა გიწევთ? რა თქმა უნდა. ჩვენ იმპორტს ვაწარმოებთ ჯერჯერობით უკრაინიდან და რუსეთიდან ფოლადის ფურცელი. გვაქვს შედუღების ტექნოლოგიით მილების წარმოება, საერთოდ სოფლიოში არის 5 სხვადასხვა ტიპის მილების წარმოების ტექნოლოგია და ძირითადად არის ეს არის უნაკერო მილები, რომელსაც რუსთავის მეტალურგი კომბინატი აწარმოებს, ჩვენ ვაკეთებთ ნაკერიან მილებს. რა არის უპირატესობა იმპორტირებულ პროდუქტზე? თქვენ ახსენეთ, რომ კარგი გაგებით ჭიდილი გიწევთ სწორედ იმპორტირებულ პროდუქტზე. ესე იგი, აქ ლაპარაკი არის თვითღირებულებაზე. ესე იგი, ვეძებთ, რა თქმა უნდა, ვეძებთ ისეთი ფოლადის ფურცელის წარმოებლებს, რომლებსაც ფასი და ხარისხი შესაბამისი ექნებათ და შემდგომ თვითღირებულება მოგება და უნდა შედარება იმისა, და მე შეიძლება გაგაქვთ ეს მილები, სწორედ ამიტომ დავსვი ეს კითხვა, როდესაც თქვენ ხდებით უკვე ამ შემთხვევაში ექსპორტიორი, იქ რა ბაზარზე როგორ ხდება, ვთქვათ, თქვენი პოზიციონირება? ფასთა ჭიდილი ისევ. იმიტომ რომ ჩვენ ამიერკავკასიის რესპუბლიკებს სხვადასხვა ლოჯისტიკით ხდება მათი მომარაგება, ფოლადის ფურცლის მილის და ფოლადის ფურცლის. თუმცა იქაც აქვს ეს წარმოება. ეს უბრალოდ ბაზრის ესა პრინციპი რა, მარტივია ფასიდან გამომდინარე კონკურენცია. შეგვატყობინეთ ხოლმე და დაახლოება ხშირად ისეკოს წარმატებები. ჩემ
ჩვენ კავშირზე ვიქნებით თქვენთან და მე ძალიან კიდევ ერთხელ მადლობა მინდა უთხრა თამაზ ჯალიაშვილს, კომპანია ისეკოს დირექტორს, რომ ჩვენთან ერთად იყო. გამორჩეული კომპანია, მათ შორის მენეჯმენტ სისტემებთან პარტნიორობაში, რომელიც ISO დანერგილი აქვს და პირადად ბატონ თამაზ ჯალიაშვილს თითქმის 20 წლიანი გამოცდილება აქვს ISO სერტიფიცირებასთან ურთიერთობის. წარმატებები ისეკოს.